არის ტყვია, რომელიც მე მომკლავს, რადგან ჩემი ფესვები იმ ქვეყანაშია, რომელსაც კლავდნენ და არ კვდებოდა. ეს სიტყვები გენერალ გიორგი კვინიტაძეს ეკუთვნის, რომლის სახელსაც დემოკრატიული საქართველოს პერიოდის ყველაზე წარმატებული სამხედრო ოპერაციები უკავშირდება. მისი მუნდირის, ჩოხის და პირადი ნივთების რესტავრაციისთვის საჭირო თანხის შესაგროვებლად დღეს ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში საქველმოქმედო გამოფენა გაყიდვა იმართება. თემაზე თათია კობიძე მუშაობდა. Tu tkven giqvart tkveni sapshobda tkveni poit tkven sakcies და როგორ უნდა ვახახოთ საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის შეიარაღებული ძალების უკანასკნელ მთავარსარდლს გიორგი კვინიტაძის ნივთებიდან მხოლოდ პირადი არქივი, მუნდირი, ჩოხა და ხატია შემორჩენილი. მისი ნივთების სარესტავრაციო ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი თანამედროვე კალიგრაფიულ ნიმუშებს ყიდის. ეს გახლავთ ჩოხა. ძალიან საინტერესოა, რომ საბჭოთა პერიოდში, მაშინ როდესაც საქართველოში არაბს არ ახსოვდა, საქართველოს დამოუკიდებლობის დღე, ევროპაში გახიზნული ქართველები აღნიშნავდნენ ყოველწლიურად და სავარაუდოდ სწორედ ასეთი დღესასწაულების დროს ეცვა გენერალს ეს ეროვნული სამოსი. გვიგროვდება ძალიან კარგი მასალა, რომელსაც ხადია შევინახავთ და მომავალთაობებს დავუტოვებთ, როგორც თანამედროვე კალიგრაფიულ ნიმუშებს, თუმცა მათი რაოდენობა ძალიან დიდია და გადავწყვიტეთ, რომ მოგვეხმარებინა ასეთ სასარგებლო საქმისათვის. საქართველოს უახლეს ისტორიაში თუ კი შეგვიძლია გამოვყოთ რამდენიმე ადამიანი, რომელსაც განსაკუთრებული წვლილი აქვს შეტანილი დამოუკიდებლობის იდეის შექმნაში, გამტკიცებაში, შენებაში, დამოუკიდებელი საქართველოს შენებაში, აი ამ რამდენიმეთა შორის აუცილებლად გაგვახსენდება გენერალი გიორგი კვინიტაძე. გენერალი კვინიტაძის განსაკუთრებულ როლზე საბჭოთა რუსეთის სამხედრო დაზვერვაც საუბრობდა. ასე ახასიათებდნენ ქართველ გენერალს საიდუმლო მიმოწერაში. ფიცხი, მამაცი, ჭკვიანი. მისი ტაქტიკა, აღტკინება, შეტევა, ჩინებული მცოდნე ჯარისკაცთა ფსიქოლოგიისა, დიდი ინიციატივის პატრონი. მან ერთადერთმა შეინარჩუნა წესიერება თავის ნაწილებში ფრონტზე ჯარების დაშლის დროს. ბრძოლაში სრული უშიშრობა, იცის მასების გამხნევება და მათი გატაცება. ნერვიული, განუწყვეტლივი ეწევა პაპიროს. საუკეთესო ოფიცერი ქართული ჯარისა. 1918 წელს გიორგი კვინიტაძე რესპუბლიკის ჯარების მთავარსარდლად და სამხედრო მინისტრის მოადგილედ დაინიშნა. სწორედ მან ჩაიბარა აღლუმი 26 მაისს. კვინიტაძის მეთაურობით მოიგერია ქართულმა ჯარმა რუსეთი 1920 წელს, როდესაც რუსულმა ჯარებმა აზერბაიჯანი გააწითლეს. არაერთი თავგანწირული ბრძოლის მიუხედავად 1922 წელს გიორგი კვინიტაძემ საქართველო მთავრობასთან ერთად დატოვა და ემიგრაციაში პარიზში წავიდა. ბრწყინვალე სამხედრო კარიერის მიღმა გენერალი კვინიტაძე პოლიტიკაში არ ერეოდა. ეს არ იყო პოლიტიკოსი. არც უყვარდა ეს საქმე, შეიძლება მეგობრობდა ცალკეულ პოლიტიკოსებთან, მაგრამ ყოველთვის განზე იდგა. თუმცა აქტიურად იყო ყოველთვის ჩართული სახელმწიფო მშენებლობაში, ქართული ემიგრაციის ცხოვრებაში. აპოლიტიკურების მიუხედავად გიორგი კვინიტაძე რადიო თავისუფლებისთვის 1968 წელს მიცემულ ინტერვიუში საქართველოს დასავლურ ღირებულებებზე საუბრობდა და ქვეყანას დემოკრატიულობას უწინასწარმეტყველებდა. ეს მისი ერთ-ერთი უკანასკნელი ინტერვიუ აღმოჩნდა. ამ დროს გიორგი კვინიტაძე უკვე 95 წლის იყო. ღმერთო, მიეცი ჩვენ ქვეყანას ბედი და ბედნიერება. ღმერთო, მიეცი ჩვენ ქართველებს სწავლა და მეცნიერება. ღმერთო, ჩაუდე მათ გულში ძმობა და სიყვარულია, რომ გაუწონ ერთმანეთს სამსახური, ერთგული სამსახური. ეს ლოცვა დამსა ბავშვებიდან დაეხედათ ადამიანებსა. დიდი მადლობა თათია კობიძეს, საკმაოდ საინტერესო რეპორტაჟი იყო.